მე იმდენი რამის მოთმენა მომიწია ამ ერთი წლის განმავლობაში, რომ ძალიან ბევრი ადამიანი ვერ გაუძლება. დადგება მომენტი, როცა ყველაფერს მოუხვები. ეს თინა ხიდაშელის ინტერვიუდან გურიანიოსთან რამდენიმე წუთში. საქართველოს ნომერ პირველი ქალი თავდაცვის მინისტრი პირდაპირ ეთერში. ეს იქნება მისი პირველი პირდაპირ ეთერი მას მერე, რაც პრემიერმა გადადგომაზე მისი განცხადება დააკმაყოფილა. თქვენ უყურებთ ინგა გრიგოლიას დღისამდე 7-ზე კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ამ წუთებში კი საგანგებო კომენტარს აკეთებს საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარე პირდაპირ ეთერში თავთ გიორგი პაპუაშვილს. არა, მე არ მინდა ხა აქ რაღაც კონსპირაციების თეორიებზე ვისაუბრო, უბრალოდ ძალიან სამწუხარო 20 წლის განმავლობაში სამართლის არსებობის პერიოდში პირველად მოხდა რომ შიდა პროცედურული სამართალწარმოების საკითხები, რა ჩვეულებრივ დისკუსიისა და მსჯელობისაგან იახლოვდნენ სასამართლოში, გამოვიდა რაღაც სეპარატისტული რაღაც განცხადების სახით. მე ამას უფრო გაუგებრობას დავარქმევდი. თქვენ შეგახსენებთ, რომ რუსთავი ორი საქმე უკვე შაშან ოქტომბრიდან იხილებოდა კოლეგიაში, შემდეგ ერთ-ერთი მოსამართლის მოთხოვნის საფუძვლის გადმო პლენუმზე შეიძლება ვიღაცას პრეტენზიას წაიყენებდა, რატო ამდენ ხანს აგრძელებდა და არათუ რატო ვაჩქარდა. მისი განხილვა მოხდა ყველასი ჩვენი ერთობლივი თანხმობით და ჩვეულ სამუშაო რეჟიმში მიდის და იმედია, რომ მალე მივიღებთ გადაწყვეტილებას. ასევე კაბელების ეგრეთ წოდებული გიგიულავას საქმეც სწორედ ერთ-ერთი მოსამართლის მოთხოვნის საფუძველზე, რომელიც ჩანიშნული იყო განხილვა კოლეგიაში, შემდეგ გადმოეცა პლენუმს და მისი წინაპირას ჩვენ მისი განხილვა დავიწყეთ და ერთობლივი გადაწყვეტილებით ერთხმად ასევე გავაგრძელებთ მას მომავალ კვირას და ასე რომ მე ვფიქრობ რაღაც გაუგებრობა, იმიტომ რომ ჩვეულებრივ რეჟიმში ჩვენ ვაგრძელებთ მუშაობას და ჩვენი სამართალწარმოება საკონსულო სამართალწარმოება უნდა იყოს დაქვემდებარებული მხოლოდ და მხოლოდ კონსტიტუციას და ჩვენ კანონს და არა პროკურატურის, სუსის, ფინანსური პოლიციის ან ვიღაცის ხიხუშტურებსა თუ პროცედურებსა და ვადებს. ამიტომ მე ვფიქრობ რომ ამ გაუგებრობას ჩვენ ერთმანეთთან შეხვედრით აღმოფხვრით და საკონსულო სამართლო თავის მოვალეობის შესრულებას გააგრძელებს ჩვეულ რეჟიმში. რა შეიძლება თვითონ სწორედ მოსამართლეების ბრალდება ეხებოდა იმას, რომ თქვენ ერთპიროვნულად იღებთ გადაწყვეტილებებს და ფორსირებას ახდენთ ისეთ პოლიტიკურ საკითხებთან დაკავშირებით, მაგალითად როგორიც არის რუსთავი ორი საქმე. აი რატომ ხდება, როგორც თქვენ ამბობთ, ის ერთპიროვნულად ხდებოდა გადაწყვეტილებებს? ერთპიროვნულად, ესე იგი, ჯერ ერთი რომ ერთპიროვნულად ვერ ხდება, ჯერ ერთი, მეორე ისა რომ ვითხარით, რომ ერთი საქმე დიდი ხნის დაწყებულია, მეორე რომ უკვე ხდომებია ჩატარებული და მესამე რომ თქვენ მეგონი პირდაპირ ისე ჟურნალისტებს ესწრებოდეთ ეგრეთ წოდებულ კაბელების საქმეზე, როდესაც ხდომა გავაგრძელთ ერთხმად, როდესაც ჯერ თავიდან პრეტენზია დააყენა რამოდენიმე მოსამართლემ რომ ხوار გადაგვეტანა, მაგრამ ერთხმად შევთანხმდით რჩებოდა სამართალწარმოების ნორმალური განხორციელებისათვის, ეს ხდომა ჩვეულებრივ გავაგრძელთ. ჩვენ ვერ შევწყვეტ საქმეებს, იმიტომ რომ თითოეული ადამიანის კონსტიტუციური უფლებები უნდა იქნას დროზე განხილული და რაღაც გარემო სპეკულაციები სწორედ ამასთან შეიძლება იყოს დაკავშირებული. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ჩვენ მოვილაპარაკეთ ჩვეულ რეჟიმში გავაგრძელოთ მუშაობას. ადან გერგა, ამის გამოსამართლების მიერ გაკეთებული ის გავსი განცხადებები, რისი მანიშნებელი შეიძლება იყოს და ხوار დაამუშავა შეუქმნის ეს პრობლემა სასამართლოს მუშაობას. მე ვფიქრობ, რომ სწორედ ჩვენ თითოეული მოსამართლის მაღალი პასუხისგებლობაა, რომ იმუღაწიოს სწორედ კონსტიტუციისა და თითოეული ადამიანის უფლებებისათვის, ასე რომ არავითარ სპეკულაციები ამასთან დაკავშირებით მე არ შემიძლია გავწიო ეხლა. მე ვფიქრობ, რომ უბრალოდ გაუგებრობა იყო და ჩვეულებრივ გავაგრძელოთ მუშაობას, ამიტომ დაველოდოთ მოვლენების განვითარებას. თუმცა ეს რა თქმა უნდა სამწუხაროა, ამიტომ ესე დისკუსიები შეიძლება ნებისმიერ სასამართლოში ხდებოდეს, მაგრამ ეს შინ იწყება რაც ეხება თვითონ სასამართლოს საქმიანობას, სამართალწარმოების პროცედურებს და ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენ ყველაგვარ დარღვევების გარეშე ვივდივართ წინ, სწორედ იმ საქმეებს ვიხილავ, რომელიც არის დაკავშირებული ან სიცოცხლის უფლებასთან, ან სიტყვის თავისუფლებასთან, ან თავისუფლების აღკვეთასთან და ჩვეულებრივ რეჟიმში ესევე გავაგრძელოთ მუშაობას. მით უმეტეს, რომ კორუმის პრობლემა შეიძლება ურთვეში რამდენიმე მოსამართლეს ვადა გაზდეს, ამიტომ ჩვენ უბრალოდ ამ ზაფხულში გვიწევს დატვირთული რეჟიმში მუშაობა, რომ დიდი ვალი არ დაუტოვოთ შემდეგ შემადგენლებს. ბატონო, რაიჭები გიჩნდებათ აი ამ თქვენი განცხადებების საფუძველზე? რატომ აირჩეს მათეთ ფორმა გაეკეთებინათ განცხადება? არ მინდა მე ხა ეჭვებზე და სხვა თემებზე ვისაუბრო, მე იმედი მაქვს, რომ ჩვეულ რეჟიმში გავაგრძელოთ მუშაობას და შეფერხება არ მოხდება ერთ-ერთ მნიშვნელოვან ინსტიტუტის, როგორც არის საკონსულო სასამართლო, რომლის მიზანია თითოეული მოქალაქის კონსტიტუციური უფლებების დაცვა. ეხლა ადამიანებმა ვიღაცების ხუშტურების საფუძველზე ფინანსური პოლიციის თუ პროკურატურის თუ ვიღაც ორგანიზაციების დაელოდონ, ეხლა სანამ ისინი ვიღაცას იმოქმედებენ, არ იმოქმედებენ და ელოდონ თავიანთ გადაწყვეტილებას, ეს წარმოუდგენელი არის. არა, მე ეს არ ვიცი ხო, ჩემი
ის არ არის, უბრალოდ გაუგებრობას ვაბრალებთ. ბალო. ერთ კითხასაც დაგეკითხოთ. შეგახსენებთ დღეს გიორგი პაპუაშვილის საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლეთა ერთი ნაწილი დაუპირისპირდა წერილით, რომელსაც ხელსაწერენ მოსამართლეები თავაძე, ბაფიაშვილი, ცაბუტაშვილი, სიჭინავა და ტურავა. მიმართვაში ძირითადად საუბარია გიორგი პაპუაშვილის მხრიდან ზეწოლაზე საქმეების განხევის დაჩქარებასთან დაკავშირებით. საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლეები დროს ითხოვენ ჩვენი აზრით, არაერთგვაროვანია სასამართლოს მიდგომების საქმეთა გადაწყვეტასთან დაკავშირებით. თითოეული ჩვენგანისთვის ცნობილია, რომ საქმის გადაწყვეტა საჭიროებს მასთან დაკავშირებული საკითხების სრულყოფილ ამომწურავ შესწავლას, რისთვისაც აუცილებელია გონივრული დრო. დაუშვებელია საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარის მხრიდან საკონსტიტუციო სასამართლოს დღის წესრიგის ერთპიროვნულად სასამართლოს სხვა წევრების აზრის გათვალისწინების გარეშე იმგვარად განსაზღვრა, რომ მოხდეს გარკვეული საქმეების გადაწყვეტის ფორსირება, განსაკუთრებით იმ საქმეებზე, რომლებიც არის პოლიტიკური კონტექსტის შემცველი. აღნიშნულია წერილში დაჩქარებული განხევის მაგალითად, წერილში რუსთავი ორის საქმეცაა დასახელებული და ახლა თავადვე მოისმინეთ გიორგი პაპუაშვილის პირველი კომენტარი. ახლა კი გადაცემის მთავარი სტუმარი ერთხელ დავწერე, რომ ერთი წელიწადი ჯოჯოხეთში ვიცხოვრე და მართლაც ასია. დადგება მომენტი, როდესაც ყველაფერს მოუყვები და გაიგებ საზოგადოება, რას გულისხმობდი. საზოგადოება, რასაც ხედავდა, ესეც საკმარისია. მე იმდენი რამის მოთმენა მომიწია ამ ერთი წლის განმავლობაში, რომ ძალიან ბევრი ადამიანი ვერ გაუძლებდა. ორი წლის წინ ვიღაცას ეს ჩემთვის რომ ეთქვა, რომ ისეთი რაღაცის მოთმენა მომიწევდა, თან ისეთი ადამიანები რომლებისგანაც უბრალოდ ხელისაქნევას არ მოვითმენდი, მაგრამ დავცინებდი. მაგრამ ეს არის არჩევანი, რომელსაც აკეთებ. ღრმად ვარ დარწმუნებული, საქმე, რომელსაც ვემსახურები დღეს, ერთ-ერთი მთავარი და მნიშვნელოვანია ჩემი ქვეყნისთვის. გონია, რომ ამ საქმეს კარგად ვაკეთებ. ამის შესახებ მაისში ჯერ კიდევ თავდაცვის მინისტრმა თინა ხიდაშელმა გურია ნიუსთან ინტერვიუში ისაუბრა. მას ნახევარი გუნდი ებრძოდა და ნამდვილი მთავარი პრეტენზია, რასაც უხენებდნენ, ის იყო თუ ოპოზიციაში წავიდა, რატო მარტოვებდა თანამდებობას. გუშინ საქართველოს პრემიერ-მინისტრს მიმართა. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მიიღოს პოლიტიკური გადაწყვეტილების შესაბამისად გადაწყვეტილება თანამდებობიდან მისი გათავისუფლების შესახებ 1 აგვისტოდან. ორშაბათიდან ის აღარ იჯდება იმ სავარძელზე, საიდანაც ეხლა პირდაპირ ეთერში გაგვცემს პასუხებს ჩვენ შეკითხვებზე. დღეს იგი ბევრად უფრო თავისუფალი იქნება წესით საკუთარ პოლიტიკურ შეფასებებში, ვიდრე აქამდე იყო. დღეს ჩვენ მარტო მის უკვე ყოფილ სამინისტროზე არ ვისაუბრებ. გაუჭირდა თუ არა გადადგომაზე განცხადების დაწერა. ვისუთხრა პირველად, რომ ის და მისი პოლიტიკური გუნდი ტოვებდა კოალიციას გიორგი კვირიკაშვილის თუ ბიძინა ივანიშვილის. რას იზამს და სად წავა თუ არჩევნების შედეგად პარლამენტში ვერ მოხდება, სად იქნება მაჟორიტარობის კანდიდატი, რას იტყვის ქვეყანაში განვითარებულ პროცესებზე, რამდენად ადეკვატურია ჩვენი ხელისუფლება ხალხის პრობლემების, როცა ყველა კვლევით ადამიანების მთავარი პრობლემები ამ ქვეყანაში სიღარიბე და უმუშევრობა. ჩვენ კი ვუყურებთ, როგორ უპირისპირდება ერთმანეთს ხელისუფლების სხვადასხვა შტო, როგორ საუბრობენ შანტაჟსა და მუქარებდნენ პრეზიდენტი, საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარე და თავდაცვის მინისტრი. რამდენად ნორმალურად მიაჩნია ის განცხადებები, რომელიც პრეზიდენტის მიმართ სახელისუფლებო გუნდიდან ვისმინეთ. არის თუ არა მოსამართლეებზე მისი აზრი დღეს ზეწოლა იმისათვის, რომ ხელისუფლებისთვის საჭირო გადაწყვეტილებები მიაღებინონ, ვიზი აქვს ეჭვითავად, ვინ უწყობდა მორალურ ტერორს და მუქარებს და ვინ იდგა ამ პროცესების მიმართ. დადგა თუ არა ის დრო, რაზეც იგი გურიანიუს ესაუბრებოდა, როცა თქვა, დადგება მომენტი, როდესაც ყველაფერს მოუყვები და გაიგებს საზოგადოება, რომ ეს ერთი წელი ჯოჯოხეთში ვიცხოვრეო. თინა ხიდაშელია ჩვენი გადაცემის სტუმარი, მე მას მივესალმები, ძალიან დიდი მადლობა. ქალბატონო თინა, რომ ხარ ჩვენთან ერთად, ჯოჯოხეთში იყოს კეთილი თქვენი მობრძანება. სწორედ ასე მიესალმე თქვენ ახალი წევრების შემოსვლას ქართული ოცნების კოალიციაში და მე დღეს ამოვიღე და შევახსენე ახლა მაყურებელს გურია ნიუსისთვის მიცემული საკმაოდ საინტერესო თქვენი ინტერვიუ, სადაც ასევე ჯოჯოხეთზე საუბრობთ. ანუ ერთი წელი თქვენთვის იყო ჯოჯოხეთი, თუ მთლიანად 4 წელი იყო ჯოჯოხეთი, რაც იყავით ქართულ ოცნებაში? ოუ, გამარჯობა იგა. გამარჯობა. დამავიწყდა ამასობაში მოსალმება. მადლობა, რომ ჩვენი სტუმარი ხართ. მოგესალმები. მოგესალმები მაყურებელს თქვენს და მადლობა ეთერისთვის.
ხო, აღარ ვიცი, ასე გიპასუხო იმდენ რამეზე ლაპარაკობ. არა, დავიწყო ჯოჯოხეთი, თინა, პირველ რიგში მე მინდა რომ მაყურებელს ვუთხრა, რომ მე განსაკუთრებით ამაყივარ ახლა, იმიტომ რომ ისე აღმოჩნდა, რომ გადადგომის შემდეგ პირველი პირდაპირი ეთერი შედგა სწორედ ჩვენთან და ჩემი მეგობარი ვიჩქოდი ასე თავისუფლად, პოლიტიკოსი მყავს დღეს უკვე ეთერში, რომელსაც ბევრი კითხვა უნდა დაუსვა. გისმენთ? ჩვენ შეთანხმებული ვიყავით და გარდა ჩვენი მეგობრობისა, მე ეთერში მოგეცი პირობა, რომ პირველ ინტერვიუს სწორედ ჩვენ მოგცემდი და შეთანხმებულთან ვარ დღეს ეთერში. აა ხო, არა, ქართულ ოცნებაში 4 წელი ყოფნა არ იყო ჯოჯოხეთი ნამდვილად, ეს შემიძლია სრული პასუხისგებლობით ითქვათ, პირიქით 2011 წლიდან მოყოლებული, ეს იყო ძალიან საინტერესო, ძალიან მნიშვნელოვანი დღეები, მე დღეს წერილი მივწერე ჩემს თანაკოალიციელებს, მათ შორის პარლამენტის წევრებს, მინისტრებს და იქაც სწორედ ამას ვწერდი, დავემშვიდობე რომ ჩვენთვის ყველა ადამიანის ცხოვრებაში არის დღეები, რომელიც მას უქმნის, მის ისტორიის ნაწილი ხდება, მის იდენტიფიცირების ნაწილი ხდება და 2011 წელი ალბათ ერთ-ერთი ესეთი პერიოდი იყო ჩემს ცხოვრებაში, იმ 25 წლის განმავლობაში გავლილ ძალიან საინტერესო წლებთან ერთად, რომელიც მე საჯარო ცხოვრებასთან მაკავშირებს. ამიტომ ესე ნამდვილად ვერ ვიტყვი აქ. სწორედ ბოლო ერთ წელიწადზე, მაშინ მე გურია ნიუს როდესაც ინტერვიუს ვაძლევდი, სწორედ ამ ბოლო ერთ წელიწადზე იყო საუბარი. არსებობს რა თქმა უნდა მომენტები, როდესაც ფიქრობ, რომ ამას უკვე აღარ მოითმენ, მაგრამ ესეთი მომენტები, როდესაც საჯარო პოლიტიკაში ხარ, ესეთი მომენტები არ განსაზღვრავენ შენს საქმიანობას და არ განსაზღვრავენ შენს მოქმედებებს. ამ ყველაფერზე მაღლადგები და ცდილობ რომ აკეთო საქმე, რომელსაც ემსახურები, რომელიც და გაკისრია, შეასრულო ეს ვალდებულებები. მაგრამ გაზაფხული 2016 წლის გაზაფხული ნამდვილად იყო ერთ-ერთი ალბათ ყველაზე უფრო ძიმე პერიოდი. ეს არ არის რაღაცა სპეციფიურად ჩემთვის ძიმე პერიოდი, შენთვის ძიმე პერიოდი, ან რომელიმე კონკრეტული ადამიანისთვის, ზოგადად მე ვფიქრობ რომ ის რაღაცა ტალღა მორალური შანტაჟის, საზოგადოების ტერორიზების მცდელობის, რომელიც ქვეყანაში რამდენიმე თვის განმავლობაში გრძელდებოდა, პირველ რიგში ჩვენი საზოგადოებისთვის იყო ძალიან სახიფათო და პიროვნულად რა თქმა უნდა ჩემთვისაც ეს იყო ძალიან ძიმე. მაგრამ მინდა ერთხელ ვამბობ, ეს არ არის იმ ტიპის პრობლემები, რომელსაც, როდესაც ასეთ მნიშვნელოვან საქმეს ემსახურები ვერ გადალახო. მე ერთი რამე რაც შემიძლია ვთქვა სრული პასუხისმგებლობით არის ის, რომ ეს ერთი წელი მიუხედავად მასირებული შეტევისა, მიუხედავად პრაქტიკულად ავტომატის ჯერისა, რომელიც მოშერილი იყო ჩემს წინააღმდეგ უამრავი მიმართულებიდან, მათ შორის საკუთარი კოალიციის პარტნიორებისგან არავის არ დაუკლია ხელი ამ კამპანიაში მონაწილეობისთვის, კრემლიდან დაწყებული ადგილობრივი სტალინისტებით დამთავრებული, ამის მიუხედავად ეს იყო ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე უფრო საინტერესო წელი, რომელიც ნეთავდაცვის სამინისტროში გავატარე და ბევრჯერ მითხოვზე ეხაც გავიმეორებ, რომ ვერ წარმომიდგენია ამაზე უფრო მნიშვნელოვანი სამსახური და ამაზე უფრო ძვირფასი საქმე, რომელსაც შეიძლება ემსახურებოდა ვიდრე საკუთარი ქვეყნის შეერაღებულ ძალებს. ტკბილია სავარძელი, რომელზეც თქვენ ზიხართ ახლა, თინა, თავდაცვის მინისტრის სავარძელი. ეს არის მძიმე, მაგრამ ყველაზე უფრო საპასუხისმგებლო სავარძელი ჩემი აზრით დღეს ჩვენი ქვეყნის დღევანდელობისთვის, რაც კი საქართველოში არსებობს. აი, საპასუხისმგებლო, როდესაც ახსენეთ, მე გავიმეორებ ერთხელ თქვი, თინა ხიდაშელი იყო ცალსახად აღიარებული როგორც პროამერიკელი მინისტრი და თქვენი ამ თანამდებობაზე დანიშნა ადრე თქვი, ეს ერთხელ კიდე ვიტყვი ახლა, რომ შეფასდა როგორც რუსული პოლიტიკის მარცხი. მაგრამ სწორედ აი ამ როგორც პროამერიკელი მინისტრის მიმართ გაჩნდა თქვენი ოპონენტების მხრიდან ძალიან ბევრჯერ ბრალდება, მაგალითად ერთ-ერთი ასეთი, რომ ხიდაშელს ვინ მისცა უფლება, რომ თუნდაც ამერიკული ტანკები შემოიყვანოს და აღლუმზე ჩვენ გვაჩენოს სხვა ქვეყნის ჯავშან ტექნიკა. ასეთი ტიპის არაერთი პრეტენზია მოვისმინე ჩვენ. რა სიტყვით, მე არ მიკითხავს ამაზე თქვენთვის არასოდეს. სამაყოა თავდაცვის მინისტრისთვის, როცა სხვა ქვეყნის ტანკები მაგალითად აღლუმზე გამოყვავს. ჩვენ მივდივართ ნატოში. ყოველ შემთხვევაში, ის ქვეყანა, რომლის თავდაცვის მინისტრიც მე ვიყავი ამ ერთ წელს განმავლობაში,
მცდელობას არაკლებდა, ყველაზე უფრო ხმამაღლა და ყველაზე უფრო მაღალი ტრიბუნიდან ეს განაცხადი ყოფილიყო ყველასთვის გასაგები და ნათელი. ისევე როგორც ქმედებები, რომელიც ამ განაცხადის რეალობად ქცევას უწყობდა ხელს. შესაბამისად, როდესაც მიდიხარ ნატოში, ეს პარტნიორობა თავისთავად ძალიან ბევრ რამეს ნიშნავს. მათ შორის წვრთნებს ნატოს წევრ ქვეყნებთან, წვრთნებს ერთობლივ წვრთნებს შენს პარტნიორებთან, მათ შორის ამერიკული, ბრიტანული, თურქული, ფრანგული, გერმანული შეერაღებული ძალების, როგორც ცოცხალი ძალების ადამიანების, ასევე მათი ტექნიკის შენს ქვეყანაში ყოფნას. ეს არის სწორედ სოლიდარობა, ეს არის სწორედ ის პარტნიორობა, რომელთაც ჩვენ ვამაყობთ, ის საქართველო, რომელსაც მე წარმოვადგენ ვამაყობთ. მე სხვა საქართველოს არ ვიცნობ, ვიცნობ რამოდენიმე პოლიტიკოსს, რომელიც პერიოდულად მოსკოვში დადის და ფიქრობს, რომ ეს არის ერთადერთი არჩევანი და გადარჩენა საქართველოსთვის. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მათი პოზიცია დარჩება მათ პოზიციად და საქართველოს მოსახლეობისგან ამ პოზიციას არ ექნება გაზიარება. სულ ორი თვე გვაშორებს იმ დღეს, როდესაც გაირკვევა კიდევ ერთხელ მორიგ ჯერზე, რა გზას ირჩევს ჩვენი მოსახლეობა და საით მიდის. ამიტომ დიახ, მე ვამაყობ 2016 წლის მაისის ნობელ პარტნერით. ეს დღეები იქნება ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი, რასაც მე ამ თანამდებობაზე ყოფნის დროს მივაღწია. აბსოლუტურად უპრეცედენტო წვრთნები, ქართულ-ამერიკულ-ბრიტანული წვრთნები, რომლის მაგვარიც საქართველოში არასოდეს არ ყოფილა. და სწორედ ამ წვრთნების გაგრძელება იყო თუ ლოგიკური შემდეგი ეტაპი, ის მემორანდუმი, რომელიც გაფორმდა ამერიკის შეერთებულ შტატებთან თავდაცვის და უსაფრთხოების სფეროში. მე ზუსტად ვიცი, რომ ზუსტად ესეთივე აგრესია არის ამ მემორანდუმის მიმართ იმავე ადამიანების მხრიდან, იმიტომ რომ მათ ვერ წარმოუდგენიათ და არ ესმით, რატომ შეიძლება ჩვენ შეერაღებულ ძალებს საქართველოს ტერიტორიული თავდაცვის მიზნებისთვის, ჩვენი ქვეყნის წინაშემდგარი ამოცანების გადაწყვეტისთვის წვრთნიდნენ ამერიკელი სამხედროები. მე სხვაგვარად ვერ წარმომიდგენია. ეს არის ზუსტად ის უზარმაზარი სხვაობა, რომელიც ამ ორი კლასის თუ ამ ორი კატეგორიის პოლიტიკოსებს შორის არსებობს. თავდაცვის მინისტრის რანგში გადაწყვეტილება რო ოქტომბერს ქართულმა ხალხმა უნდა მიიღოს. თავდაცვის მინისტრის რანგში, ვინაიდან ჯერ კიდევ პირდაპირი ეთერი ჩვენ გვაქვს თავდაცვის სამინისტროდან, მე მინდა რომ ეხლა დაგისვათ ერთი ასეთი კითხვა, ვიდრე სხვა შეკითხვებზე გადავალ. როგორ ფიქრობთ თინა, რა არის თქვენი პასუხი უფრო სწორედ, როდესაც ჩვენ ვისმენთ განცხადებებს, მაგალითად რომ არც ერთი ქვეყნის სამხედრო ტექნიკა არ უნდა იყოს ჩვენთან, რომ ჩვენ უნდა გქონდეს უბლოკო სტატუსი, რომ ჩვენთვის დამღუპელია ერთი ან მეორე ქვეყნის პარტნიორი ვიყოთ სამხედრო მიმართულებით. მე მაინტერესებს ამაზე თქვენი პასუხი, უბლოკო სტატუსი. ამაზე არსებობს ძალიან მარტივი პასუხები. ეს არის ყველაზე კარგ შემთხვევაში უცოდინრობის უზარმაზარი გამოვლინება, მაგრამ მე ამ ადამიანების კომპეტენციაში ეჭვარ მეპარება, ვინც ამ პრინციპებს ხადაგებს. ეს არის ჩვეულებრივი მატყუარა ავანტურისტული პოზიცია ამ პოლიტიკოსების. არ არსებობს ნეიტრალური ქვეყანა დედამიწაზე არსად, რომელიც გამოაცხადებს ნეიტრალობას და მეორე დილით გახდება ნეიტრალური. შენი ქვეყნის ნეიტრალობა სჭირდება მინიმუმ იმის გარანტია, რომ შენი მეზობლები აღიარებენ შენს ნეიტრალობას. მოლდოვას თავის კონსტიტუციაში უწოდია, რომ ის ნეიტრალური სახელმწიფოა და ზუსტად ისეთივე ტერიტორიული კონფლიქტი აქვს საკუთარ ტერიტორიაზე, როგორიც საქართველოს. უკრაინას არასოდეს არც ერთი დღე მისი დამოუკიდებლობის ისტორიის განმავლობაში არ უთქვამს, რომ ნატოში გაწევრიანებას გეგმავდა და უკრაინა მიიღო ომის საკუთარ მიწაზე ზუსტად ისე, როგორც საქართველომ, რომელიც მიდიოდა ნატოსკენ. ხოლო და ამის შემდეგ მოხდა უკრაინის მხრიდან ასეთი ტიპის განაცხადის გაკეთება. ამიტომ ჩვენ არ ვლაპარაკობთ ჰაერზე, ჩვენ არ ვებრძვით ერთმანეთს რაღაცა ვირტუალური არგუმენტებით, არსებობს მოცემულობები, ფაქტები, რომელსაც ან ხედავ, ან იცი, მაგრამ საზოგადოება შეგნებულად შეკავს შეცდომაში. არ არსებობს უბლოკო საქართველო, არ არსებობს ნეიტრალიტეტი საქართველოსთვის. საქართველოს ყავს მტერი, რომელსაც მისი ტერიტორიების 20% ოკუპირებული აქვს, რომელიც ყოველდღიურ რეჟიმში ანხორციელებს აგრესიას, ყოველ დილით და საღამოს აგრესიის მორიგაქც ანხორციელებს ჩვენი ქვეყნის ტერიტორიაზე. და ამ დროს, როდესაც ჩვენ გამოდიხარ და საუბრობ რომ რაღაცა ვირტუალურ უბლოკო სტატუსებზე, ეს იმდენად სასაცილოა, რომ ამაზე რაიმე სერიოზულ დისკუსიაში რომ ჩავერთოთ მე და თქვენ, ხა ქალბატონო ინგა, ჩვენც ისეთივე დასაცინები გავხდებით. მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ფაქტები, საერთაშორისო სამართალი, საერთაშორისო უსაფრთხოების პოლიტიკა არსებობს. ეს არ არის ვირტუალური ცნებები.
შენი ნეიტრალობა, როდესაც შენ თუ გამოაცხადებ ნეიტრალობას, მხოლოდ იმ შემთხვევაში ეფექტური და იმ შემთხვევაში აზრი აქვს, თუ კი ის არის აღიარებული იმ სახელმწიფოების მიერ, ვის გამოც გინდა რომ იყო ნეიტრალური. ამიტომ ეხა გასაგებია, ჩვენ შეგვიძლია რომ საარჩევნო ამოცანებისთვის ყურს კარგად ხვდება, როცა ამბობ, ალბათ არც ერთი ქვეყნის შეერღებული ძალები ჩემი ქვეყნის ტერიტორიაზე, ჩემ ყურს არ ხვდება ეს კარგად სიმართლე რომ გითხრათ, ძალიან მინდა ჩემი ქვეყნის ტერიტორიაზე ნატოს ჯარები ვნახო, ამას ვამბობ პირდაპირ ღიად და ყოველგვარი კონტექსტის გარეშე, მაგრამ შესაძლოა რაღაც კატეგორიის ადამიანებისთვის ეს ყურს კარგად ხვდება, მაგრამ საქართველოსთვის ასეთი მომავალი არ არსებობს. საქართველოს ჭირდება უსაფრთხოების ქსელის ნაწილობა, უსაფრთხოების ქოლგა საკუთარ თავზე, რომელიც უზრუნველყოფს, დაიცავს მას აგრესიისგან, რომელიც არის მოქმედი, ეფექტური, ამწუთიერი და არა ვირტუალური, რომ ხვალ შეიძლება ვიღაცა დაგვესხას თავს და აი რო არ დაგვესხას თავს, აბა მოდი ვიფიქროთ ახლა როგორ მოვიქცეთ. მტერი აქ არის, ჩვენ ტერიტორიაზე დგას, მისი ტანკები ჩვენ ტერიტორიაზე დგას და კარგამინდში, ცენტრალურ მაგისტრალზე რომ მივდივართ, რუსეთის დროშებს ვხედავთ ჩვენი საკუთარი ქვეყნის მიწაზე. ამიტომ ნუ ახლა გასაგებია დემაგოგიას, ტყუილს ალბათ საზღვრები არ აქვს, მაგრამ მე ვფიქრობ რომ ჩვენი მოსახლეობა გაიზარდა 25 წლის განმავლობაში საკმარისად, რომ ასეთ დემაგოგიას არ წამოეგოს და არა. მე დღეს სხვა სტუმარი არ მოვიწვი ამ გადაცემაში, იმიტომ რომ მაქვს ძალიან ბევრი შეკითხვა თქვენთან და იმეც ვიტოვებ, რომ თქვენ უკვე განთავისუფლებული, ანუ სტატუსისგან და უფრო სწორედ ბევრად უფრო თავისუფალი იქნებით ალბათ მთელ რიგ პოლიტიკურ შეფასებებში. ერთი უცნაური კითხვა მინდა დაგისვათ. როგორია საქართველოს? მე არ ამგონია ინგა ერთი წუთი სანამ კითხვას დამისვათ. ბოდიშთ, სანამ კითხვას დამისვათ, მე არ ამგონია რომ რაიმე მომენტში ამ 4 წლის განმავლობაში რომელიმე ჟურნალისტ მაინც და მაინც განსაკუთრებული დისკომფორტი ჰქონდა ჩემგან, რომ რამით შეზღუდული ვიყავი. არა, რა თქმა უნდა, უბრალოდ მე გავიხსენე თქვენი სიტყვები, რა თქმა უნდა, სადაც თქვენ ამბობთ, რომ დადგება მომენტი, როცა მოუყვები ყველა ფერსო. კი, ოღონდ აქ რა თქმა უნდა, მე არა ვარ დღეს მზად რომ ამაზე ვისაუბრო, მე ჩემი ვერსიები მაქვს რა თქმა უნდა იმ ყველაფერთან დაკავშირებით, რაც ხდება დღესაც სამწუხაროდ ჩვენს ქვეყანაში ამ შანტაჟის და მასობრივი რაღაცა ფსიქოზის და ანერგიის თვალსაზრისით, მაგრამ მე სწორედ რამდენიმე დღის წინ თქვი თქვენთან ეთერში თქვი ბოლოს, როდესაც ვიყავი, რომ მოთმინებით ველოდები გამოძიების შედეგებს, იმიტომ რომ ნამდვილად არ მინდა ხელი გავიშვირო სადმე. კი ბატონო, ჩემი პასუხები ამ კითხვებზე მაქვს. კი ბატონო, როგორია თინა იყო საქართველოსი პოლიტიკოსი, თან თავდაცვის მინისტრი და თან იყო პარლამენტის თავმჯდომარის მეუღლე? აი მე მაინტერესებს, ცოტა უცნაური კითხვები შეიძლება ეხა დაგისვათ ეთერში, მაგრამ ყველაფერს მინდა რომ გადავწვდე მეტნაკლებად, რის საშუალებასაც დრო მოგცემს. თან უსუფაშვილის მეუღლე, პარლამენტის თავმჯდომარის, თან თავდაცვის მინისტრი და თან პლუს რო ხარ ხიდაშელი. აი ეს ყველაფერი მაინტერესებს ახლა თქვენი პასუხი რომ მოვისმინო. ხო, არ ვიცი ხარ რა პასუხი უნდა გაგცეთ ამაზე. მე და დათოს ერთმანეთი არ გვიპოვია რაღაცა კემპინგის დროს სადღაცას მთის კურორტზე. ჩვენ ერთმანეთი სწორედ საჯარო ცხოვრებაში ვიპოვეთ. 20 წელია, წელს 20 წელი სრულდება ჩვენი ქორწინების და 20 წელია ასე ხელჩაკიდებული დავდივართ აი იმ ჯოჯოხეთის გზაზე, რომელსაც დავადექით. ამიტომ მე არ ამგონია რომ საქართველოსი პოლიტიკური თვალსაზრისით ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი და საამაყო ჩემი ეს სტატუსია. ეს 20 წლიანი სტატუსი, მაგრამ არ ამგონია რომ ეს საჯარო ცხოვრებაში ვინმე აღმიქვავდეს აინც და მაინც დათო უსუფაშვილის მეუღლე. არა, რა თქმა უნდა, არ მინდა ისე გამიგოთ რომ მე აღმიქვავ თვითონ დათო უსუფაშვილის. თავისთავად მოცემულობად ვიქეცი. კი ბატონო, მხოლოდ დათო უსუფაშვილის არ აღმიქოს ზუსტად ვიცი. კარგი. მე შემდეგი კითხვა უნდა დავსვა, თუმცა გადაცემაში არის რეკლამის დრო, თავისი წესები აქვს ჩვენს გადაცემას და დაგიბრუნდებით რეკლამის შემდეგ. რეკლამის შემდეგ ძალიან საინტერესო კითხვებს დაგისვამ და ნახოთ რამდენ და გექნება დაუშვათ სურვილი რომ გვიპასუხოთ ამ კითხვებზე. ერთ-ერთი არის ხათაშორის მეც მე აღარ მიუბრუნდები ამ თემას, რაზე ჩვენ საუბრობდი წეგან თქვენს წინააღმდეგ შანტაჟი და რაღაც ერთგვარი მუქარა, თუ გაქვთ თქვენი მოსაზრება, ვინ შეიძლება იდგა ამ ყველაფრის უკან და მიდის თუ არა კვალი აი არსებულ ხელისუფლებამდე, ან ხელისუფლების ვერტიკალამდე. დაგიბრუნდებით რეკლამის შემდეგ და შემდეგ უცხოთ რეჟიმში თქვენი პასუხების მიღებაში შევეცდებით.
სუზენების თრეველი გდავაზობთ ზაფხულის გადარება საბერძნეთში ექსკლუზიური შემოთავაზებით. იახტით გასეირნება, ბიჩ პარტი, ჟენეველური სასტუმრო, ღამის კლუბური ცხოვრება, ნებისმიერი ფანტაზიის რეალიზება, უმაღლესი კლასის სერვისი, ასეთი დასვენება უკვე რეალურია. მიმართეთ საქართველოს ნებისმიერ ტურისტულ სააგენტოს, მუზეუმის ტრეველი, მთელი საბერძნეთი, მხოლოდ თქვენთვის. როცა რაიმე მტკივა, ჭირდება ტკივილ გამაყუჩებელი, სწრაფი და ეფექტური. Zoom 25 მოქმედებს სწრაფად და ეფექტურად. მოგიხსნით თავის, კბილის, მენსტრუალურ, კუნთებისა და სახსრების ტკივილს. Zoom 25 ერთი საშუალება ყველა სახის ტკივილისთვის. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. სისტრაფე ხარისხი სანდოობა Microsoft-ის ოფიციალური პარტნიორი საქართველოში სავაჭრო სახლი გოლეთიანი იგრძენი შესაძლებლობების მაქსიმუმი და გაიფერადე ცხოვრება Lumia-სთან ერთად ფული გჭირდება Sisilounji, Sisky online. Daimaxovre, Arsi Cola, Namdvili Amerikuli Cola, Gemrieli, Matonizirebeli da Qinulivit Tsivi. Arsi Cola, Moemzade, Zapkhulinodis. Sagavos eteri sponsoria Uzenidis Treveli. საბერძნეთი თქვენთვის დაბრუნდით პირდაპირ ეთერში და თინა ხიდაშელი საუბრობს გადაცემაში. მე კიდევ ერთხელ გაგიმეორებ თინა შეკითხვას და ამ თემას მე ჯერ აღარ შევეხები, იმიტომ რომ სხვა თემებზეც მინდა გკითხოთ. თქვენ თუ გაქვთ ეჭვი თქვენთვის, ან თუ გაქვთ ინფორმაცია ან მოსაზრება, ვინ იდგა და იდგა თუ არა პირველ რიგში ხელისუფლება აი ამ ცნობილი მორალური ტერორის მიღმა, რაც ჩვენს ქვეყანაში ბოლო თვეებში ხდებოდა. რა თქმა უნდა მე მაქვს ინფორმაცია ძალიან ბევრ ამაზე, თუმცა ასევე რა თქმა უნდა მე ხა ამაზე საუბარს არ ვაპირებ, მაგრამ თავი აქვს სხვა რამე არის, რომ ხა ქალები ჭორაობენ, პოპულარული ამბავია და რო არ დაგვაბრალო მე და შე რო ჭორაობთ, ამიტომ უკვე სხვა აბარო ჩემი ამ საქმეს შევხედოთ. 20 ხო არა, რო არ დაგვაბრალო მე ყოველ შემთხვევაში. გარეთ 21 საუკუნე არის და დღევანდელ ცხოვრებ დღევანდელ სამყაროში აბსოლუტურად შეუძლებელი, აბსოლუტურად გაუმართლებელია, როდესაც ასეთი ძალიან მარტივი დანაშაულის ელემენტარული პირველადი გამოძიების პირობებიც კი არ არის დაკმაყოფილებული. როდესაც ვერ ახერხებს ამდენი ხნის განმავლობაში შესაბამისი სამსახურები მის იდენტიფიცირებას და საზოგადოებისთვის ინფორმაციის მიწოდებას, რომ შეიძლება მათ ეს იდენტიფიცირებული აქვთ, უბრალოდ ამაზე არ საუბრობენ და საზოგადოებას არ ეუბნებიან, თუ საიდან მოხდა მაგალითად ამ ვიდეოების ატვირთვა, საიდან მოხდა ხდებოდა ამ მუქარების გავრცელება. ეს თავისთავად ძალიან სერიოზულ ეჭვს აჩენს და ძალიან სერიოზულ საფუძველს იძლევა ვამტკიცოთ ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე, რომ შეგნებულად ხდება ხელის დაფარება ამ ადამიანებისთვის. შეუძლებელია, უბრალოდ შეუძლებელია ეს არიცოდნენ ჩვენმა სამართალდამცავებმა. არ არსებობს ეს გამორიცხულია, რომ მათ ეს არიცოდნენ. ისინი ამას არ ამბობენ, პასუხისგებლობის საკითხი არ დამდგარა, შესაბამისად ავტომატურად დგება საკითხი, რომ არსებობს მიზეზი, რის გამოც ამას არ ამბობენ. უკვე ძალიან დიდი დრო დაგავიდა მარტის შემდეგ, ძალიან ბევრი დრო გავიდა იმისთვის, რომ ელემენტარულ კითხვებზე ყოფილიყო პასუხი. ამის ნაცვლად ერთადერთი პასუხი, რომელიც ჩვენ ახლა გვესმის, არის ის, რომ პირველი ტალღის დაკავებული ადამიანებსაც კი თურმე საპროცესო გარიგებით უშვებთ გარეთ, ისე რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, საზოგადოებისთვის არავინ არ ჩათვალა საჭიროდ განემარტა, რა ინფორმაცია მიაწოდეს ასეთი ამ ადამიანებმა გამოძიებას, რომ ისინი საფრთხეს აღარ წარმოადგენენ საზოგადოებისთვის, რომ აღარ დაექვემდებარება მათი მხრიდან არავინ შანტაჟს და მუქარას, და ასევე თანამშრომლობის რეჟიმში მათ რაღაც ისეთი აცნობეს გამოძიებას, რაც ამ საქმის ერთხელ და საბოლოოდ გამოძიებას
მოცემულობას და გახსნას შეუწყობს ხო? ძალიან საინტერესო პასუხი. როცა ასეთი მოცემულობა დგას, აქ ეხა მე და თქვენ რას ვიტყვით და ვთქვათ რა ვერსიას გამოვთქვამთ. რა მნიშვნელობა აქვს? მთავარი არის ფაქტი, რომ 4 თვის განმავლობაში 21 საუკუნეში ჩვენმა სამართალდამცავებმა ვერ მოახერხეს IP-ის მისამართის დადგენა, საიდანაც გვეტყოდნენ რომ ამ ქალაქში ამ დღეს ამ საათზე ამ ვითარებაში მოხდა ვიდეოს ატვირთვა. შემდეგ იმ ქალაქში იმ დღეს იმ საათზე შესაბამის სამართალდამცავებთან თანამშრომლობით მოიპოვებდნენ ჩანაწერებს, რომელიც იტყოდა ვინ იყო ის ადამიანები, რომლებმაც ეს ვიდეოები ატვირთეს და მეორე ყველაფერი ძალიან მარტივია. გარეთ 21 საუკუნე ამას არავინ აღარ იჯერებს, სირცხვილია უბრალოდ, როცა ასეთ კიდევ ერთხელ ვამბობ ელემენტარულ, ანუ აი არ ვიცი, პირველ კლასელი რო პირველ კურსელი რო გახსნის დანაშაულს, ასეთი ტიპის დანაშაულზე დღემდე არ არის პასუხი. ეს მე მაფიქრებინებს, რომ არის ძალიან სერიოზული მიზეზი, რის გამოც არ ხდება ამ საქმის გამოძიება. ძალიან საინტერესო პასუხი იყო, მაშასე არ ვასახელებ, მაგრამ ვამბობ სრული პასუხისგებლობით, რომ არ არსებობს ამ დანაშაულის გამოუძიებლობა, თუ არა გაქვს კონკრეტული მიზეზი და мотиваცია, რომ არ დაასრულო ეს გამოძიება. მადლობა თინა, ძალიან სერიოზული პასუხი იყო, მაშასე თინა ხიდაშელი ფიქრობს, რომ შეგნებულად ხდება ხელის დაფარება. გადავდოთ ეს თემა გვერდით. იყავით თუ არა იძულებული თინა ამ 4 წლის განმავლობაში, რაც თქვენ ქართული ოცნების კოალიციაში იყავით, რაიმე ისეთი ტიპის გადაწყვეტილებაზე მოგეწერათ ხელი, რაიმე ისეთი ტიპის განცხადება გაგეკეთებინათ, რასაც თქვენ არეთანხმებოდით, მაგრამ გუნდის ერთიანობა გაიძულებდათ? არა, რაიმე ისეთი განცხადება მე ნამდვილად არ გამიკეთებია, ან უფრო სწორედ არანაირ გადაწყვეტილებაში მონაწილეობა არ მიმიღია, რომელიც ჩემს პრინციპებს ძირითად ღირებულებებს თან იქნებოდა ფუნდამენტურ წინააღმდეგობაში. სიმართლე რომ გითხრათ, მე არ მინდა რომ ეხა გამოვიდეს რომ აღარ ვარ კოალიციის ნაწილი, ამიტომ სხვა რეჟიმში გადავედი საუბრის. მე ამ საკითხის, ამ ალტერნატივის წინაშეც არასოდეს არავის არ დაუყენები ვარ. არ ყოფილა არც ერთი შემთხვევა, როდესაც მსჯელობით ჩვენ ვერ მივსულიყავით იქამდე, რომ რაღაც განსაკუთრებული ღირებულებითი არჩევანის წინაშე დავდგარიყავით. ესეთი რამე არ ყოფილა. თუ არ ჩავთვლით, ნუ იმ ბოლო გაგიჟებებს, რომელიც ახლა უკვე შემდეგ გაზაფხულიდან მოყოლებული დაიწყო კოალიცია ქართული ოცნების ზოგიერთი წარმომადგენლის მხრიდან. მანამდე ეს პროცესი მეტნაკლებად მართული იყო და ხერხდებოდა რომ ჩარჩოებში ყოფილიყო. არა, ნამდვილად შემიძლია გითხრათ სრული პასუხისგებლობით, რომ არც ერთ მომენტში მე ასეთი ტიპის ღირებულებითი არჩევანის წინაშე არ დავდგარ ვარ. ორი შემთხვევა მქონდა, როდესაც ჩემთვის იყო აბსოლუტურად შეუძლებელი, რომ რაღაცა ერთიანი მონოლითური პოზიციის ნაწილი ყოფილიყავი, თუ ვიტყვით ფუნდამენტურ და ღირებულებით საკითხებზე. ხა მანამდე ბევრი თემა იყო პარლამენტში, რომელზეც ჩვენ განსხვავებული აზრი ჰქონდა, განსხვავებულად ვაძლევდით ხმას, ეს არ დაგვიმალავს და იცის საზოგადოება მამის შესახებ. მაგრამ ორი თემა იყო, სადაც ასეთი საკითხი დადგა და მე არც ერთ შემთხვევაში, ისევე როგორც ჩემს მეგობრებს, ჩვენ ამ ვერც ერთ შემთხვევაში ვერ შევძელით, რომ რაღაცა მონოლითის ნაწილი ყოფილიყავით. ეს იყო კაბელების თემა და იცით თქვენ ჩემი პოზიცია პირველი დღიდან ამასთან დაკავშირებით და მეორე ეს იყო მურუსიძის მოსამართლეობის საკითხი, სადაც ასევე ჩემი პოზიცია, მე მინისტრი ვიყავი მომენტში, აღმასრულებელი ხელისუფლების ნაწილი, მაგრამ არსებობს მომენტები, როდესაც შეუძლებელია იყო ნეიტრალური. შეუძლებელია თქვა, რომ იცი რა, მე ხა თავდაცვის მინისტრი ვარ და არ მომეთხოვება საერთოდ ამ თემაზე ლაპარაკი და ამიტომ გავდგები გვერდზე. ჩემს მიმართ მოლოდინი საზოგადოების ასეთი არ არის. მე ასე არ მიცნობდა საზოგადოება და მე ასე ვერ მოვიქცეოდი. ამის უფლებას არ ჩემთავს მივცემდი და არც იმ ადამიანებს, რომლებიც 20 წლის განმავლობაში მიჩეული არიან ჩემგან, მე როგორც ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში გულწრფელი ღია პოზიციის მოსმენას. მურუსიძის თემა ჩემთვის ასეთი უმნიშვნელოვანესი საკითხი იყო და რა თქმა უნდა მე ამაზე ვერ გავჩერდებოდი. სხვა გეუბნებით სრული პასუხისმგებლობით, რაიმე ასეთი ტიპის ღირებულებითი არჩევანის წინაშე მე ამ 4 წლის განმავლობაში არ ყოფილი. იმიტომაც იყავით რესპუბლიკელები ყოველთვის მიუღებლები, ჯე როცა ნაციონალური მოძრაობა ის დროზე კოალიცია როდესაც დატოვა რესპუბლიკურმა პარტიამ და შემდეგ უკვე ქართული ოცნება. მე ერთი კითხვა მინდა დაგისვათ, თქვენ თუ გქონდა თინა ბოლო პერიოდში ურთიერთობა თუნდაც სატელეფონო მაგალითად ბიძინა ივანიშვილთან, პარლამენტის თავმჯდომარემ ჩვენ გვითხრა რომ ეს თქვენი პარტიის ლიდერია, ჩვენ გვითხრა რომ მას უწევდა ერთი სოლოლაკიდან მეორე მიმართულებით პრეზიდენტის სასახლისკენ მუდმივად სიარული, რომ სიტუაცია არა ფეთქებულიყო. ანუ მას ქონდა მუდმივად ხო ცხადია ურთიერთობები. თქვენ თუ ქონიათ ბიძინა ივანიშვილთან, რაც მინისტრი იყავით და პლუს რაც გადაწყვიტეთ რომ აღარ უნდა ყოფილიყავით მინისტრი?
კი, მე არასოდეს არ დამიმალოს, ეგ 1000 სტვირთი იყო. ერთი მთიდან მეორე მთაზე სიარული, მაგრამ მე არასოდეს არ დამიმალავს, არც ეხლა არ ვაპირებ რაღაც ამ პოზაში ჩადგომას. მე მუდმივად მაქვს ურთიერთობა ბიძინა ივანიშვილთან, ჩვენ არასოდეს არც კი მახსენდება 2011 წლის ნოემბრიდან მოყოლებული, როდესაც მე პირველად მივედი ამ რეჟიმში სათანამშრომლოდ, არც კი მახსენდება რაიმე მომენტი, როდესაც ეს ურთიერთობები თუნდაც დროებით გაწყვეტილი იყოს. ჩვენ ყოველთვის ვიყავით, დღემდე ვინარჩუნებ მე მასთან ძალიან კარგ ადამიანურ ურთიერთობებს. ჩვენ აღმოვჩდით პოლიტიკურად განსხვავებული ხედვები აღმოგვაჩნდა, იმასთან დაკავშირებით თუ ტაქტიკურად პროცესი როგორ უნდა წარიმართოს, იმასთან დაკავშირებით თუ რა ჯობია ჩვენი ქვეყნისთვის, იმასთან დაკავშირებით რომ სამყარო არ არის შავ-თეთრი საქართველოში და სწორედ ამ მრავალფეროვნებაში არის ჩვენი ქვეყნის მომავალი და პროგრესი, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ ხალხგასმით, მე ნამდვილად არ დავემსგავსები იმ ადამიანებს, რომლებიც ოპოზიციაში მიდიან ან ოპონირების რეჟიმში გადადიან და პირველი რასაც აკეთებენ, იმიტომ რომ მოდაშია ბიძინა ივანიშვილი უნდა გაალანძღო აუცილებლად, ამით იწყებენ. ამას არ ვაპირებ, მე მისი ძალიან დიდი მადლობელი ვარ, იმიტომ რომ ვფიქრობ ეხლაც და ვარ დარწმუნებული, რომ ჩვენ გაცილებით უფრო მძიმე მდგომარეობაში ვიქნებოდით, ჩვენ კატასტროფის ზღვარზე ვიდექით, ეს კაცი რომ არ გამოსულიყო საჯარო ცხოვრებაში და მან ჩვენ ქვეყანას ძალიან დიდი კატასტროფა აცილა 2011 წელს, 2012 წელს არჩევნების დროს და მე მუდამ ვიქნები მისი მადლიერი ამ ნაბიჯისთვის, რომელიც მან გადადგა. მე დღესაც მგონია, რომ ის ერთ-ერთი ყველაზე უფრო პოზიტიური ფაქტორია ქართულ საჯარო სივრცეში სხვა ადამიანებთან ერთად, რა თქმა უნდა, მაგრამ ისიც იმ სწორედ იმ ჯგუფის ნაწილი ადამიანების, რომლებსაც ჩვენი ქვეყნის წარმატებაში უზარმაზარი როლის თამაში შეუძლია. მე დიდი იმედი მაქვს, რომ ის კიდევ უფრო აქტიური გახდება აი ამ პოზიტიური როლის შესრულებაში. ერთი ასეთი კითხვა მინდა, რომ დაგისვათ, მთელი ამ წლების განმავლობაში ყველა პრეტენზიაზე პასუხად, მაგალითად, რატო არ აღდგა სამართლიანობა, დაპირებული სამართლიანობა, რატო იყო კოაბიტაცია და ასე შემდეგ, ქართულ ოცნებას გამზადებული ქონდა ხოლმე ყოველ შემთხვევაში მის ნაწილს პასუხი, რომ აი ეს რესპუბლიკელების მიზეზით მოხდა. თქვენი ოპონენტებისთვისაც თუ რაიმე არ გამოუვიდა ქართულ ოცნებას, თუ ვერ გამოუვიდა, თუ არ გამოუვიდა, თუ არ გააკეთა, ყოველთვის მიდის ხოლმე საბოლოოდ კვალი იქამდე, რომ აი ეს არის რესპუბლიკელების ბრალი, კოაბიტაცია და მუდმივად ეჭვიანობდნენ ხოლმე თქვენს ურთიერთობებზე ყოფილ ხელისუფლებასთან. რა სიტყვით ამაზე? ორი რამ შემიძლია ვთქვა, ერთი, არავითარი ურთიერთობა ჩვენსა და ყოფილ ხელისუფლებას შორის არ არსებობს. ის არ არსებობს 2004 წლის 6 თებერვლიდან, როდესაც 2004 წლის 6 თებერვლიდან, როდესაც იყო აი ამ ტრაგიკული საკონსტიტუციო ცვლილებების კენჭისყრა საქართველოს პარლამენტში. რესპუბლიკელებს ყველაზე ჩვენ, მე სულ ამას ვამბობ, მე არ მჭირდება არაფერზე რაღაცა თეორიული მსჯელობები, ნებისმიერ ოპონენტთან მზად ვარ დავჯდე პირდაპირ ეთერში და ფაქტებით ვისაუბროთ, გარწმუნებთ, რომ არავისთვის არ იქნება ეს სასიამოვნო ეთერი. იმიტომ რომ 2004 წლის სწორედ იმ 6 თებერვლიდან მოყოლებული, თუ ამ ქვეყანაში არსებობს რომელიმე პოლიტიკური ძალა, რომელიც აბსოლუტურად ერთმნიშვნელოვნად და ცალსახად ოპონირების რეჟიმში იყო, ერთმნიშვნელოვნად და ცალსახად ემსახურებოდა საკუთარი ქვეყნის პროგრესის არჩევანს და არა იმ ბინძურ თამაშებში მონაწილეობას, რომელიც ნაცმოძრაობასთან სრულიად ქართულ, პრაქტიკულად სრულიად ქართულ პოლიტიკურ სპექტრს ჰქონდა მაშინ გამართული, ეს ვიქნებით რესპუბლიკელები. რაც შეეხება ბოლო პერიოდს, კოაბიტაციას და ასე შემდეგ, აქ ძალიან მარტივი პასუხები მაქვს, ასევე ფაქტობრივი პასუხები მაქვს. მე ვიყავი ერთადერთი დეპუტატი საქართველოს პარლამენტში და შესაბამისად ჩემი ფრაქცია, რომლებიც 2012 წლის 1 ოქტომბრიდან, მე იმიტომ არ წავედი მაშინ აღმასრულებელ ხელისუფლებაში, ერთადერთი მიზეზი იყო ის, რომ საქართველოს პარლამენტში ვითხოვდით საგამოძიებო კომისიის შექმნას, რომელიც თუ ჩვენ ყველანი ერთად ვამბობდით და ვამტკიცებდით, რომ ქვეყანაში ჩადენილი იყო სისტემური დანაშაული, არა ინდივიდუალური დანაშაულები ინდივიდუალურად ერთი რომელიმე კონკრეტული კრიმინალის ადამიანის მიერ, არამედ ეს იყო სისტემური დანაშაულის ნაწილი. სისტემურ დანაშაულს პასუხი არ ეძლევა პროკურატურის ორგანოების მიერ. არ არსებობს დედამიწაზე არც ერთი ქვეყანა, სადაც ასეთი ტიპის სისტემური დანაშაული პროკურატურის მიერ ყოფილიყოს გამოძიებული. არ არსებობს ასეთი ქვეყანა. ყველგან შეიქმნა
სპეციალური ინსტრუმენტები, კომისიები, იქ ზოგან საპარლამენტო ფორმატში და ზოგან საერთო ეროვნულ კონსენსუალურ ფორმატში, რომლებმაც გამოიძიე ასეთი სისტემური დანაშაულები, სადაც ხდებოდა საზოგადოების ერთი ნაწილის მხრიდან მეორის მიმართ აღიარება დანაშაულის და მასობრივი ბოდიშის მოხდა. როდესაც დანაშაული მასობრივია, როდესაც ყველა გამგებელი, ყველა ფინანსური პოლიციის უფროსი, ყველა პოლიციის უფროსი, ყველა სამხედრო პოლიციელი დანაშაულის მონაწილე არ არის ახლად მოსული ხელისუფლების ამოცანა, მასობრივი რეპრესიები დაიწყოს და 20,000 ადამიანი ციხეში ჩასვას. რა თქმა უნდა, მაგრამ ყველა ასეთი ახლად მოსული ხელისუფლების ამოცანა, ეს დანაშაული გამომზეურდეს, ამ დანაშაულზე ილაპარაკოს საზოგადოებამ, საზოგადოება შეთანხმდეს, შერიგდეს და უკვე ამ სისტემის სათავეში მდგომი ადამიანების პასუხისგებლობის საკითხი დადგეს. ამას ჭირდებოდა ზუსტად ის პროცესი, რომელსაც მე პირადად ვითხოვდი საქართველოს პარლამენტში. თქვენ მედიას გაქვთ არქივის სრული ფოების მთელი წლის პრაქტიკულად, ჩვენი პირველი ერთი წლის, როცა მე სისტემატიურად ყოველდღე პრაქტიკულად ვითხოვდი ამ კომისიის შექმნას საქართველოს პარლამენტში. რესპუბლიკელებს იმ დროს 8 ხმა გვქონდა. ქართულოცნებას 80 თუ არ ვიცი რამდენიც, რა მნიშვნელობა ბევრი. ამიტომ ამ გადაწყვეტილებას ვერ მიიღებდა რესპუბლიკური პარტია, რომ არ მომხდარიყო სისტემურ დანაშაულზე სისტემური პასუხის გაცემა. ეს გადაწყვეტილება მიიღო ქართულმა ოცნებამ. შესაბამისად, ხა ხელის გაშვერა ადვილია, მაგრამ როდესაც არის ფაქტები, ფაქტებს ჭირდება პასუხი და არა ვირტუალური ლაპარაკები იმის შესახებ, რომ ვიღაცის დემონიზაცია მოხდეს. ძალიან რთულია ჩვენი დემონიზაცია. ჩვენი მთავარი ინსტრუმენტი არის ფაქტოლოგიური სიმართლე, რომელთან შეგვიძლია რომ ყოველას ველაპარაკო. თუ გაბედავს რომელიმე ქართული ოცნების წარმომადგენელი და პირდაპირ ეთერში დამიჯდება და ამბრალდებებს წამიყენებს, გარწმუნებთ, რომ ეს იქნება ძალიან მძიმე მათთვის. ამიტომ დარწმუნებული ვარ, რომ ეს ასეთ ფორმატში არ მოხდება. სამაგეროდ მოხდება სხვა ფორმატებში, რომელიც ჩვენ მთელი წლის განმავლობაში ვნახეთ, როცა ძირითადად სხვა ადამიანების გამოყენებით ხდება ხოლმე, ეს რო აუშვებ მყარე ძაღლებს ყველა მხრიდან, ამ ფორმით ხდებოდა ხოლმე ჩვენს მიმართ ეს რაღაც ისტერიული ფორმები. ისე მოგვენატრა თქვენი დებატები პირდაპირ ეთერში ოპონენტებთან, მზად ვარ, საინტერესო იქნებოდა. კიდევ ერთხელ როგორც ყოველთვის მე გავლილი მაქვს. მე გავლილი მაქვს პერიოდი, როდესაც ნაციონალური მოძრაობის არც ერთი ლიდერი თქვენ ხა ეს ჩემზე კარგად გახსოვთ, იმიტომ რომ თქვენ იყავით ამ მოლაპარაკებებში მუდმივად და უარი ვთავდებოდა ხოლმე ძირითადად ეს მოლაპარაკებები, არც ერთი ლიდერი არ მიჯდებოდა დებატებში სწორედ ამის გამო და იმედი მაქვს რომ ქართული ოცნების შემთხვევაშიც ეს ესე არის. ნახოთ, ნახოთ. თინა, თუ მიიღეთ უკვე გადაწყვეტილება, მაჟორიტარი იქნებით თუ არა და კონკრეტულად სად იქნებით? არ მე ეს გადაწყვეტილება არ მაქვს ამ წუთას მიღებული, იმიტომ რომ იცის საზოგადოება, მე არც ერთი წუთით არ სწყვილი მithქვამს და არც დამიმალავს. მე ეს არ იყო შეთანხმება, რომელიც ჩვენ შორის არსებობდა, ანუ ორ პარტიას შორის არსებობდა. შეთანხმება იყო, რომ ჩვენ არჩევნების დასრულებამდე ვაგრძელებდით საქმიანობას მთავრობაში და შემდეგ არჩევნების შესაბამისად მოხდებოდა, არჩევნების შედეგების შესაბამისად მოხდებოდა გადაწყვეტილებების მიღება. შესაბამისად მე არ უგეგმავდი არავითარ პოლიტიკურ კამპანიას, პირადად ჩემს პოლიტიკურ კამპანიას, ამიტომ ეხა სწორედ ამ შემდეგი ერთი კვირის განმავლობაში უნდა გადავეწყო ახალ რელსებს. ისევ თქვენი პარტიის ლიდერს მინდა რომ დავეყნო ნო შემდეგ შეკითხვაში. დავით უსუფაშვილმა, როდესაც მე მას ვკითხე, რა მოლოდინები აქვს და უშათ თავად პარლამენტის თავმჯდომარეს და რესპუბლიკურ პარტიას, იქნება თუ არა უმრავლესობაში ქართული ოცნება, ასეთი პასუხი გაქვცა, რომ კოალიცია არის გარდაუვალი. თქვენ უკვე გადახვედით ხო რეალურად ორშაბათიდან უკვე საარჩევნო რეჟიმში მთლიანად გადახვალთ? მე მინდა ეხა თქვენგან მოვისმინო ეს პასუხი. აი იღებს ხელისუფლებას, აი იღებს უბრალოდ უმრავლესობას ოცნება? ხო, არ ვიცი, ხა ეს წმინდა წყლის სპეკულაცია იქნება, რა პასუხიც არ უნდა გაგცეთ, იმიტომ რომ ჩვენმა საარჩევნო გამოცდილებამ, ჩვენ ქვეყნის არჩევნო გამოცდილებამ ბევრჯერ დაამტკიცა, რომ წინასწარი პროგნოზები როგორც წესი სხვანაირად სრულდება ხოლმე. მე არ ველოდები, რომ საქართველოში დღეს ისეთი ვითარებაა, როდესაც რომელიმე ერთ პოლიტიკურ ძალას ექნება შესაძლებლობა 8 ოქტომბერს იმ ტიპის უმრავლესობით მოვიდეს, რომ არ დაჭერდეს კოალიციური მართლობა. არც ერთხელ 25 წლის განმავლობაში, არც ერთხელ
არც ვერცერთმა ხელისუფლებამ ვერ მოახერხა მეორე ციკლზე ნამდვილი არჩევნებით ასეთი შედეგის მოტანა. ყველა მეორე ციკლის არჩევნები კატასტროფულად ყალიბდებოდა ჩვენს ქვეყანაში, ზუსტად იმიტომ, რომ ჯერ მოქალაქეთა კავშირმა, შემდეგ ნაციონალურმა მოძრაობამ ზუსტად იცოდა, რომ პირველი ციკლის შედეგების შესაბამისად მათ არავითარი შანსი ასეთი უმრავლესობით მოსვლის არ ქონდა. მე ვიღებდით იმ კატასტროფებს, რომელსაც ვიღებდით ხოლმე არჩევნების და საარჩევნო პროცესში. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს და ამაში ამ წუთის მდგომარეობით, ამას სრული პასუხისგებლობით ვამბობ, ხაზგასმით ვამბობ, არავითარი მოლოდინი არ მაქვს, რომ ქართული ოცნება არჩევნებს ან გააყალბებს ან რაიმე მსგავსი ტიპის გადაცდომებთან გვექნება ადგილი და შესაბამისად არ მაქვს მოლოდინი, რომ რომელიმე პოლიტიკურ პარტიას, მათ შორის ქართულ ოცნებას, ექნება იმ ტიპის უმრავლესობა, რომელიც მათ მისცემს საშუალებას ერთპიროვნულად შექმნა მთავრობა და ერთპიროვნულად მართონ ქვეყანა. არც კი მინდა წარმოვიდგინო ოდესმე ბოლშევიკურ საქართველოში დაბრუნება, სადაც ერთი პარტია იქნება ისევ. ამ ბოლშევიზმს ვებრძვით ჩვენს მენტალობაში, ჩვენს რეალობაში, ჩვენს საარჩევნო გაყალბებებში 20 წლის განმავლობაში და მე დიდი იმედი მაქვს, რომ 2012 წლის 1 ოქტომბერს ჩვენ ეს ბოლშევიზმი დავამთავრეთ. და მე კიდევ ერთხელ ამბობ, ხაზგასმით არ მინდა, რომ რაიმე სპეკულაციას მიზეზი გაუჩნდეს ვინმეს, რომ არ მაქვს ამის არანაირი მოლოდინი, რომ ქართულ ოცნებას რაიმე მეორე დღის წესრიგი აქვს, რომელთაც აპირებს არჩევნების ჩატარებას. არ მაქვს ამის მოლოდინი, არავითარი საფუძველი არ მაქვს, რომ ეს ვივარაუდო. შესაბამისად, მაქვს იმის მოლოდინი, რომ საქართველოში 2016 წლის 8 ოქტომბრის შემდეგ ჩვენ მივიღებთ ევროპულ კოალიციურ ხელისუფლებას. ევროპული კოალიციური ხელისუფლება არ არსებობს რესპუბლიკელების გარეშე. ეს ვიცი ზუსტად. ამიტომ მე ძალიან ოპტიმიზმით უყურებ ჩვენს ამომრჩევალს, ძალიან ოპტიმიზმით უყურებ მომავალს და დიდი იმედი მაქვს, რომ აი შემდეგი 4 წელი, რომელიც წინ გვალოდება, იქნება უკვე მთავარი ოცნებების ასრულების წელი, რომელიც ჩვენს კოალიციური მთავრობა. მაშასე მე არ მინდა რომ ძალიან დაგღალოთ ეხლა და ორი კითხვა მინდა კიდევ დაგისვა და დაგემშვიდობებით. არასოდეს არ მიკითხავს მე ეს თქვენთვის პირდაპირ ეთერში. გადაცემის დასაწყისში აღნიშნე, რომ გუნდის ნაწილს ის არ უყვარდათ ხო? ამ შემთხვევაში მთლიანად რესპუბლიკელებსაც გულისხმობდი, როდესაც ეს თქვი. არასოდეს მიკითხავს მე თქვენთვის რა რეაქცია ქონდათ იმ ცნობილ ფარულ ჩანაწერებზე, რომელიც უკავშირდებოდა ირაკლი ღარიბაშვილს. ძალიან ძველი, ძალიან ცნობილი 2012 წლის წინ, როდესაც გამოქვეყნდა ფარული სატელეფონო ჩანაწერები. რა სიტყვით მაშინ რა რეაქცია ჰქონდა და მე არ გაგიჭირდათ პრემიერ-მინისტრთან ღარიბაშვილთან ერთად იმ კოალიციაში ყოფნა? ეს კითხვა უნდა დამესვა, ისე ვერ გაგიშვებდით ეთერინა. კი ბატონო, არ არის პრობლემა, იმის შემდეგ დიდი ხანი გავიდა. მაშინ მართალი იყო, ეს შემიძლია გითხრათ ტელეკომპანია იმედი, რა თქმა უნდა, მაშინ ჩვენ ეს უარყვავით, მაგრამ მართალი იყო, რომ მე იმ ღამეს პრაქტიკულად მოხსენი ჩემი კანდიდატურა, მაგრამ ერთადერთი მიზეზი, რატოც შემდეგ უკვე ამის რეალიზება არ მოხდა, იყო ბიძნა ივანიშვილის ზარი და მე მაშინ მას გავყევი და ეს არ გავაკეთე. ეს პირველი რეაქცია ასეთი იყო. შემდეგ ხო, ნუ ეხლა ამის იქით რა გითხრათ, მე სიმართლე რომ გითხრათ, ასევე ძალიან გაოცებული ვიყავი, რომ მე ბერმა ჟურნალისტმა დამისვა ამ წლების განმავლობაში ეს შეკითხვა. გასაგებია, აბსოლუტურად ნორმალურია, მე მასთან პრობლემა არ მაქვს. უბრალოდ გაუგებარი ის იყო, რომ მისთვის არავის არ დაუსვას ეს შეკითხვა. და მე ვფიქრობ, რომ ამ კითხვის ადრესატი ის უფრო იყო ვიდრე მე. პასუხი ამ კითხვაზე თუ მართლა აინტერესებდა ჟურნალისტებს, ჩემი აზრით მისთვის უნდა ეკითხათ და არა ჩემთვის. არ იყო ჩემთვის ადვილი ის გადაწყვეტილება, რა თქმა უნდა, რომელიც ერთი წლის წინ ჩვენ ყველა ერთად მივიღეთ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ თუ კი ოდესმე მე დამიმტკიცებია, რომ რეალურ ცხოვრებაში დამიმტკიცებია, რომ ჩემთვის სასარგებლო, ქვეყნის სასარგებლო საქმის კეთება უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე ჩემი პირადი განცდები და ემოციები, ეს იყო სწორედ 2015 წლის 1 მაისი. როდესაც მე იმ თავრობაში დავთანხმდი მინისტრობაზე. გავიგეთ და სულ ბოლოს თინა. სწორედ მაშინ დავიწყე მე, რომ არაფერს არ ქონდა ჩემთვის მნიშვნელობა გარდა იმისა, რომ ეძლეოდა შანსი რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი მეკეთებინა ჩემი ქვეყნისთვის. დიდი მადლობა და სულ ბოლო კითხვა უნდა დაგისვა, თუ გაიარა ვინმე თქვენთან პრემიერმა მაგალითად, რომელთანაც თქვენ გაქვთ ძალიან კარგი ურთიერთობა, რაიმე ტიპის კონსულტაცია ვინ იქნება შემდეგი თავდაცვის მინისტრი, ან რას დაუტოვებდით აი ესე პირდაპირ ეთერში, რას ეთყოდით მომავალ თავდაცვის მინისტრს? ესაა ჩემი ბოლო კითხვა და დაგემშვიდობებით.
მე კანდიდატთან დაკავშირებით საუბარი არ მქონია პრემიერთან, თუმცა რას დაუტოვებდი მომავალ თავდაცვის, შემი აზრით კიდე ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამ გავაკეთე მე ამ ერთწლიანი მინისტრობის დროს, რაც არასდროს საქართველოში არ მომხდარა. მე დავტოვე 50 გვერდიანი დოკუმენტი, რომელიც გაუგზავნე პრემიერს, საქართველოს პრეზიდენტს და პარლამენტის თავმჯდომარეს, მათ შორის შემდეგი მინისტრისთვის სახელმძღვანელო, მე ის არ ვიცი ვინ იქნება, ამიტომ ამ წუთას მას ვერ მივაწვდიდი, სადაც აბსოლუტურად ყველაფერი დავწერე, რაც ამ წუთას რა მიმდინარე რეფორმებია თავდაცვის სამინისტროში, სად ვართ, რა ეტაპზე ვართ, როგორც საერთაშორისო ფრონტზე, ასე შიდა რეფორმების თვალსაზრისით, და რა არის ის, რაც სასწრაფოდ გასაკეთებელია, მათ შორის უახლოესი სამი თვის საერთაშორისო კალენდარიც, რომელიც ძალიან დატვირთულია. თქვენ იცით, რომ სექტემბერში იწყება პირველი ფაზა შავი ზღვის მოლაპარაკებების და ეს არის ძალიან კრიტიკული მნიშვნელობის თვენახევარი მინისტერიალამდე, ოქტომბრის თავდაცვის მინისტერიალამდე, როდესაც პრინციპში პირველი გადაწყვეტილებები იქნება და საქართველოს პოზიციონირება და ძალიან აქტიური კარზე კაკუნი არის პრინციპულად მნიშვნელოვანი. არასოდეს არც ერთ მინისტრ საქართველოში, გარდა იმისა, რომ კარებს იჯახუნებდნენ, ისე გარბოდნენ სამინისტროებიდან და იწყებდნენ შემდეგ ბრალდებების სერიალებს, ასეთი რამ არ უქნია და მე ძალიან მნიშვნელოვნად მიმაჩნია, რომ ეს კულტურა დამკვიდრდეს ჩვენს ქვეყანაში და ყოველი ახლადმოსული მინისტრი გნელოთახში ხელისცეცებით არ დადიოდეს იმის გასარკვევად, რა ხდებოდა მანამდე. ამიტომ მე ეს დოკუმენტი დავტოვე, ის ძალიან ფუნდამენტურია, ყველა საკითხზე საუბრობს, დაწყებული შერეღებულ ძალებში მიმდინარე რეფორმიდან გაგრძელებული ამერიკული წრთნებით და გაგრძელებული ნატო საქართველოს ურთიერთობებით, გაგრძელებული ქართული კვების შემოტანით ჯარში, რა არის დაგეგმილი შემდეგი ეტაპის ღონისძიებები და რა ვიცი კიდევ ძალიან ბევრი სხვა რამ. ამიტომ იმედი მაქვს, რომ და ასევე ის თავდება ჩემი შეთავაზებით, რომ მე მზად ვარ, მე არ ვაპირებ არანაირი კარის გაჯახუნების რეჟიმში ქართულ ჯართან ურთიერთობას და მზად ვარ ნებისმიერ კითხვაზე. პასუხისთვის, რჩევისთვის თუ კი ამის საჭიროება და აუცილებლობა ექნება ჩემს მომდევნო მინისტრს, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ საქმე, რომელიც ამ უწყებაში, ამ ოთახში კეთდება, ამ ოთახში რა გადაწყვეტილებებიც მიიღება, დიდწილად არის განსაზღვრული ჩვენი ქვეყნის წარმატება. მადლობა, მე მინდა რომ წარმატება გისურვოთ, ძალიან დიდი მადლობა რომ მიყავით ჩვენი სტუმარი, მე გეტყვით უბრალოდ, ვინაიდან ეს არის ალბათ ბოლო ჩართვა თავდაცვის სამინისტროდან, მაქს სავარძლიდან, საიდანაც ახლა პასუხებს გვცემდით. მე გეტყვით, რომ თქვენ იყავით ყველაზე გახსნილი და ყველაზე ღია მინისტრი მედიასთან ურთიერთობაში იმ პერიოდის განმავლობაში, რაც თქვენ იყავით მთავრობის წევრი. ამიტომ მე მინდოდა, რომ ჩვენი საუბრის ბოლოს ეს მეთქვა, ყველაზე ღია და ყველაზე გახსნილი, თუ როდეს მე იყო თავდაცვის სამინისტრო და საერთოდ მთავრობის წევრებს შორის. წარმატება თინა, ახლა უკვე პოლიტიკურ ბევრ გადაცემაში შევხვდებით ერთმანეთს, უკვე საარჩევნო თემატიკით გემშვიდობებით. დიდი მადლობა. მაშასე თინა ხიდაშელის პირველი პირდაპირი ეთერი იყო ეს, მას შემდეგ რაც ხელი მოაწერა უკვე საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მის განცხადებას გადადგომის თაობაზე. მე უნდა დაგემშვიდობოთ ზუსტად 5 წუთში უკვე ნინო ჟიჟილაშვილი წარმოგიდგენთ რვიანს მთავარი თემით და პოლიტიკური სტუმრებით. მე გემშვიდობებით ორი კვირის შემდეგ ჩვენ ერთმანეთს ისევ შევხვდებით, რა თქმა უნდა, ტევე პირველზე და 2-ზე, 4-ზე და 7-ზე მთავარი თემებითა და სტუმრებით. მადლობა რომ იყავით ჩვენთან, ნახვამდის.